რამდენიმე საათით წარსულში დაბრუნებული მინისტრი და ცოცხალი მუსიკის 180 წუთი დავით ევგენიძემ და გოგა ხაჩიძემ მეგობრებთან ერთად მელომანებს დაუვიწყარი საღამო აჩუქეს. მსმენელის წინაშე გოგა ხაჩიძე ჰენგდრამით წარსდგა, სწორედ ამ უჩვეულო ჟღერადობისა და უცნაური გარეგნობის მქონე ინსტრუმენტის გარშემო იმპროვიზებდა მთელი ბენდი. კონცერტს არ ჰქონდა წინასწარ გაწერილი რეპერტუარი, მუსიკოსებს სცენაზე გამოსვლამდე არ ჰქონიათ რეპეტიცია. ტექსტი და მუსიკა, რომელიც 2 საათნახევრის განმავლობაში ჟღერდა მსმენელის თვალწინ იქნებოდა. კონცერტის დასასრულს დარბაზში შეკრებილ პუბლიკას სიურპრიზი ელოდა. მოულოდნელად სცენაზე დარბაზში მყოფი ნინო ქათამაძე ავიდა. იმპროვიზებული კონცერტის შეტარების იდეა ერთი თვის წინ გაჩნდა და მუსიკოსებმა საღამო ფერისვალების დღესასწაულს მიუძღვნეს. მედა თუ ინტურისტში შემთხვევით შევხვდით ერთმანეთს და შემთხვევით აღმოჩნდით დათოროიელთან და მე ჩემი ინსტრუმენტი თან მქონდა და ვთქვით რომ მოდი ეს მარტო მე და შენი კი არ იყოს ბევრი ხალხს გაუზიაროთ და რაღაცა ვაჩვენოთ და ძალიან მაგარია იმიტომ რომ ყველაფერი პრემიერაა არც ერთი რეპეტიცია არ მქონია სულ სიმარტოვეც ძალიან სევდიანია მაგრამ სიმარტოვის გარშე სიყვარული არ არსებობს და ამ კონცერტზე არის ზუსტად აი სიმარტოვე ერთად ყოფნა და ძალიან მნიშვნელოვანია რა ჩემთვის ძლობ დარბაზის თითოეული ადამიანი ჩვენთან ერთად არის მუსიკოსების ამაზე დიდი ბედნიერება არ აქვს კონცერტი განსაკუთრებული გამოდის მაშინ როდესაც სცენაზე არიან პროფესიონალები და დღეს აი ზუსტად ეს შემთხვევა როცა ერთმანეთზე ნიჭიერი ადამიანები სხედან და მართლაც ქმნიან საოცარ მუსიკას